გამარჯობათ ბავშვებო, ქვეყანაზე აკოდა პრინცესები. სანამ წითელი პარასკევი არ დადგა, მოდით შევხედოთ კვერცხები ფერად-ფერადად. ჩვენ გვაქვს კვერცხები, ნახატებით ორივე კვერცხზე, კრასკები, საღებავები და გასაფერადებელი აი ასეთი ჯოგა. გვაქვს კვერცხების ჩასადები, და წყალი, რა თქმა უნდა. საღებავები კიდევ რომ არ გვეყოს, მივამატებ ფერად-ფერადებს. მოდი გავხსნათ აბა და ვნახოთ როგორი ნახატებით არის ჩვენი კვერცხები. აი გასაფერადებელი. რა საყვარელი კარია. ბავშვებო, ანა და გავფერადებს ამ ფურტკას და მე გავფერადებ კვერცხებს. მგონი ასე არის, ხო? კარგი. ყველა კვერცხები არა. ხო. ყველა არა, ერთს გავაფერადებ. ყვითელს მე გავაფერადებ. ნახოთ აბა ყვითელი რა ნახატით არის? გოგო და ბიჭი. და სოდალა. ჩემი არის ყვავილი და სპილო. გვირილა და ჩემი არის კვერცხი. წიწილა. წიწილა? მეგონა კვერცხი. კვერცხი არის გამოჩეკილი წიწილა. წიწილა და კურდღელი. ბაჭი. აბა ნინოს კვერცხს რა ხატია? ბაჭია, გოგო ბაჭია და წიწილა. წიწილა იგივე. ეს ბიჭი არის და ეს გოგო. მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ აბა ჩავდოთ კვერცხის ჩასადებებში. ან მოდი ჯერ ეს გავაფერადოთ. მოდი. მე მინდა ეს. იასონის. ანუ აი რა დგას. როგორც ჩვენ გვინდა ისე გავაფერადოთ? ხო. ბავშვებო, ჩვენ როგორც გვინდა ისე გავაფერადებთ. კარგი. მე აუცილებლად როგორც მინდა ისე გავაფერადებ. იმიტომ რომ აქ არ ახაჯა როგორ უნდა გავაფერადო. კი არ ჩაკიდე. ალბათ ახლა. აი შევდგენ გოგონები და ბიჭები საქმეს. უშო მე კრასკა გადავჭერო დაისვარო ხელები და მე ვაფერადებ კვერცხს. მან ორჯერ არცეს. აბა შენი კვერცხი გააფერადე იმედი. ის კვერცხი ვარდისფერია. ნული აბა რა გააფერადე. პიკასოს ნახატი განიჭი. აი როგორ აფერადებს. ნული პიკასოს ნახატი. არაფერი არ გაკეთე. შეიძლება გადაიფიქრა. რატო? შეიძლება სხვა რაღაცის ნახატი უნდა. ყოჩა. კურდღელს უფერადებს. ყურებს. რა ფერად? დაბილოს ფერად. აკო და ანა შეუდგა ფუტკრის გაფერადებას. ნახოთ აბა როგორი ლამაზი. ბავშვებო, ნახეთ, ცოტა აი ასეთი გამომივიდა, იმიტომ რომ ეს ლურჯი არ და ვერ გავაკეთეს. კარგი, მე მეორე ფენა გადავუსვათ და მე მგონი კარგი თეთრი გამოვა. ჯერ მოდი გააჩნდეს და მე გადავუსვათ. ბავშვებო, ნახეთ ჩვენი გაკეთებული ჯეჯილები. უყურეთ ამ ვიდეოს, როგორ ვაკეთებ, ძალიან საინტერესო. თوار გჯერებს თვითონაც. მოკამოვიდე. ბავშვებო, ნახეთ ყვითელსა ბლოსკები. კი, ჭრიალებიანია, კი. კი, მე ვარდისფერი უნდა. თითელი ამ შეს. ეკასმე რაფერ დამჭირდა. ბავშვებო, ნახეთ, ჩემი თეთრი უკვე გაშრა. მოდი გადავუსვათ მეორე სლოი. მეორე ფენა. აქ ნინულა უნდა აღნიშნოთ აუცილებლად. რა პიკასოს ნახატი? შემოქმედება აქვს, კი, აუცილებლად აღნიშნოთ. პიკასოს ნახატი. აი, ასეთი გამოუვიდა. ჯერ კიდე აკეთებ. ჯერ კიდევ აკეთებს, კი, აი ესეთი საქმიანი სახით არის ჩვენი ნინულა. და ყველა არის საქმიანი სახით. და ყველა ანაც ასეთი საქმიანი სახით არის. მე აკო ასეთი საქმიანი სახით არის. მე არაფერს არ გაჩვენ, სანამდე არ დავასრულე. კარგი. არც მე. დავიტოვოთ ყველაფერი საიდუმლოდ. ელენესთან ვართ ჩვენ საქმის ყურში, რასაც აკეთებს. კარგი.
აი მე უკვე ერთი ნახატი გავაფერადე. აბა რა ნახატი გვაქვს? ეს არის კოდალა ხეზესის. ძალიან კარგი. ეს კოდალა ამ კოდალას მე იმიტომ გავაკეთე სტაფილოსფერი და ეს თეთრი, იმიტომ რომ ეს აკო შექმნილი კოდალა. გაჩი კარგი. ანა ჯერ არ გვაჩვენებს, ხო? მე მაჩვენა და აუჯერე. ნინულია გვაჩვენებს ჩვენ რა გააკეთა ჯერ. ცესყარება. აი ასეთი უბრალი გამოუვიდა ნინულას. ბავშვებო, უხსენეთ კომენტარებში, ვის რა გონია ნინულამ რა დახატა. მე მგონია ძაღლი. მეც. აი ყურები, აი თვალები, აი ცხვირი, არა პირი. აქ 7-იანი ახატი არა. 7-იანი? ხო. ეხა მეორე შემოქმედება აქვს, აქ წიწილას აფერადებს. მაგრამ ნინულას თავისი ხედვა აქვს. ხო, როგორ პიკასოს ნახატი? აბა ელენემ რა დაამთავრა ნახოთ. აი მე რა საყვარელი წიცილა გამოვიდა. ცოტა შემერია ქვევით იმას ქვენ, მაგრამ მე თეთრით გადავეცე. აბა ნინულასი როგორი წიცილა გამოვიდა. ოი. როგორი ლამაზი წიცილა გამოუვიდა. ბავშვებო, ნინო ჯერ 2 წლის არ არის რომ იცოდეთ. 1 წლის. ჯერ არის 1 წლის. აკო ჯერ არის 9 წლის. და მე და ანა ჯერ არ გეტყვით რამდენი წლის არის. სხვა ვიდეოში გეტყვით. მოგწერეთ კომენტარებში. გამოიცანით რამდენი წლის არის ელენე და რამდენი წლის არის ანა. ნინო ჯერ არ არის 2 წლის. ნინო არის ჯერ 9 წლის. ჯერ არის აკო 9 წლის. და გამოიჩანდა როდის გახდება ვინ როდის გახდება რამდენი წლის. Хорошо. ნინო 2 წლის რამდენი. თქვენ გამოიცანით ჩვენი და ჩვენ გამოვიცნოთ თქვენის. ბავშვებო, მოგწერეთ კომენტარებში, ვისი დაბადების დღე მოდის ახლა? ჩემი, ელენესი, ნინულასი თუ ანუშკასი. მე მგონი მაყურებელმა უკვე იცის. ვინც გამოიცნობს, აქედან ძალიან დიდ მოკითხვებს გადავეცით. კარგი. და კიდე თქვენთან მოვალთ. ან დაგიპატიჟებთ აქ. ძალიან კარგი. ან გითხარით, სამ ცხოვრობთ, როგორ უნდა წამოვიდეთ, რომელ სართულზე ხართ და ჩვენ მოვალთ. ახლა ორ ბავშვს აქვს, ჩვენ 4-დან დაბადების დღე გამოიცანით ვის აქვს. მე, ანუშკას, ნინულას თუ ელენეს. ბავშვო, მე ახლა ვაფერადე კურთხეს, ბიჭ კურთხეს. გოგო აქვს ნინო. აკუ ახლა აფერადებს გოგო და ბიჭს. ბაღა. ბავშვო, ნახე კუკლიმ ბაღახი გააკეთა. როგორ არის? ნუ რაღაცა შემოგოგო და ბიჭ, აი ახლა გამოჩნდა. მე გაჩვენეთ რა ბაღახი გააკეთა ნინი. ნახეთ? კუკლი რა შვება? ნახეთ? ეს არის უკანა ნაწილი, ესა თათები, ესა თავი და ეს წყალი. მაჩვენებია ნინოს ნამუშევარი, აი ასეთი ნინოს ნამუშევარი. აი ასეთი და გოგო ნინოლა. ჯერ მაინც ვერაფერი ვერ დავიგე, მაგრამ მაინც გავიგე. გაიგე. ჩვენ მოვიკითხავთ ჩვენ ერთგულ მაყურებლებს. ლიზა and მადას, ანი რეზიტივის, ნია წურწუმიას სუგდიდიდან, თამთა ჯანიაშვილს დედოფლის წყაროდან, ანა ჭუმბურიძეს თბილისიდან და მის ძამიკოებს და ყველა ვინც აყავს. ჩვენო ერთგულო მაყურებლებო, ჩვენ ყველანი ძალიან გვიყვარხართ. დიდი მოკითხვა ჩვენგან. აბა კოცნა გაუგზავნეთ ბავშვებო. მა. ჩილამაიას გავს. ხო, ძალამაზე ისე ლამაზად გააფერა. ანუ აქ ცოტა გადმოვიდა, მაგრამ არაფერი არ ჭირს. სიცხეს გააფერა თუ არა? კი, ვერცმად. ბავშვო, ჩვენ აქ სერი არ აქვს, მაგრამ მე ანჩკას ვასწავლე როგორ უნდა გააკეთო სერი. დაიწერე. ურეთ, ჩვენ ურეთ თეთრს და შავს. მერე კარგად პირი აურიოთ და შევქმოსერი. ნაცრისფერი. მე ასეც ვაკეთე. ჯერ შავი აიღე. შავი.
საქმიანი ფუტკარია, გოგო ფუტკარი. ანამ ორ ფერში არ გადაწყვიტა. მიწისარტყელას ფერები აქვს ყველა გამოყენებული. ბიჭი ხალკი და გოგო ხალკი. და აბა მეორე ნახატი გვაჩვენე? კოდალა. ბავშვებო, მეც ვამთავრე, გაჩი სლაბოლო შტრიხი. Авсё. ესეთი საყვარელი კურდღელი გამოვიდა. აბა მეორე მხარე? ეს ნინო მაური ახლა არის. საყვარელი წიწილა. ეს ხები ნინო მაურია. კარგი. აბა ელენა შენ ნინოს შედევრი დაბათვალიერებინე? ეს ვაფშე ვერ გავიგე. ბაღს დინოზავრს გავს. ეს წიწილი აქ ისე შეღებილი ნინო და მეორე მხარე ვაჩვენე? ეს იქ კურდღელი. ანა აფერადებს. აჰა, ჯერსაი. ნახეთ როგორი გამოგვივიდა კვერცხები. ასეთი ანამ ნინომ გაუსვა რაღაცეები, ასეთი ჩემი და აქედაც ნინომ გაუსვა რაღაცეები და აი ასეთი ფუტკარი, აგერ ჩემს გაჩვენებს. ბოშტუჩეს ნინო შედევრი. აბა რომელია შენი შედევრი? ეს აკოსი არის. კიდე ჩემი ეს გავხსნინო. ახლა ჩვენ უნდა დაგემშვიდობა